მეტყევა მარტო არ ნიშნავს უნივერსიტეტიდან მხოლოდ კარგი მეტყევის განათლებას ვერ გამოიტან, ეს არის დიდი პრაქტიკა, დიდი გამოცდილება. ამ გამოცდილებას იღებ სამსახურში. მე პირადად ესეთი გამოცდილება მივიღე იმ ასაკოვანი მეტყევებიდან, ვინც დამხვდა სამსახურში, მას სწავლეს ბევრი რამ პრაქტიკულად. კარგი მეტყევა ნიშნავს, რომ პირველ რიგში უნდა ესმოდეს დღეს, უნდა უყვარდეს დღე, უნდა არ უნდა ეზარებოდეს დღეში სიარული და ყოველდღიურად უნდა კონდეს დღესთან კავშირი. მეტყევის დღე იწყება ალბათ 6 საათიდან, ყველა მეტყევის, იმიტომ რომ ეს იგეგმება წინა დღეს, თუ რა უნდა გააკეთოს მეორე დღეს მეტყევე. დღე იწყება იმით, რომ ალბათ უნდა შეეხმიანონ ერთმანეთს მეტყევეები, ასე რომ ვთქვა, ტყის და მეტყევის ყველაზე დიდი მტერი ტყის ხანძრებია. პირველ რიგში, როდესაც ანუ ეს ზაფხულის ხელი დღეებია, აუცილებელია კონდეთ კავშირი ერთმანეთთან, სადმე ხომ არ არის დაკვამლიანება, სადმე ხანძრის ნიშნები ხომ არ არის. იმაზე ფიქრობს მეტყევე ყოველ დილით, რომ სადმე ხომ არ შევიდა ვინმე უნებართოდ, რომელიც ასე რომ ვთქვათ, პოტენციური ხანძრის გამომწვევია. ჩემი აზრით ყველაზე რთული სეზონია, როდესაც არის ხანძრების სეზონი, იმიტომ რომ ტყის ხანძარი არის ყველაზე ცუდი მოვლენა, რაც კი ხდება, ეს არის ქვეყნისთვისაც დამაზიანებელი, ბუნებისთვისაც დამაზიანებელი და მეტყევეებისთვის ასე რომ ვთქვათ, ყველაზე დიდი მტერი ტყის ხანძრებია. ასეთი ხანძრების გამოცდილება ჩვენ გვაქვს 2008 წელში, 2017 წელში, ეს უზარმაზარი ხანძარი, რომელიც ბორჯომის ხეობაში იყო, ეს ყველას ცუდად გვახსოვს. ამან დიდი ზიანი მიაყენა ტყესაც, სახელმწიფოსაც. ანუ რა ჩვენთვის იყო ეს, რაც გაგრძელდა ეს პერიოდი, იყო кошмарული დღეები, იმიტომ რომ დღე და ღამე ვერ ვიძინებდით, ვიყავით ტყეში, გაგყავდა გზები, ასე რომ ვთქვათ, ჩვეულებრივ, ასე რომ ვთქვათ, ბრძოლაში ვიყავით ხანძართან და თან უყურებდით, ყველაზე ძნელია, როდესაც უყურებ, როგორ ნადგურდება და ამ შემთხვევაში ვერ შვე. მეტყევის ოცნება ალბათ, როდესაც ტყეში ყველაფერი კარგად იქნება. როდესაც ალბათ იქნება უფრო წარმატებული, უფრო დაფასებული. სამწუხარო დარღვევები ხდება, დარღვევები არის ძალიან ბევრი, გავიხსენებ მაგალითად დარღვევებს, ყველაზე ასე რომ ვთქვათ, ამაზრზენი დარღვევა ეს არის, როდესაც სამწუხაროდ, მაგრამ ტყეში არის მოჭრილი უამრავი ხე, არის რაღაც დადგმული დანადგარი, რომელიც ხეტყეს მასიურად ანადგურებს. სამწუხაროდ ასეთი დარღვევები ყოფილა, მაგრამ რა ვიცი, ის მადლით ალბათ რაღაც მუშაობის შედეგია, მეტყევეების და სხვა სამსახურების მუშაობის შედეგებია, რომ ესეთი დარღვევები დღითი დღე უფრო მცირდება და ალბათ საბოლოოდ მივალთ იქამდე, როდესაც ესეთი დარღვევები აღარ იარსებებს და ყველას ეცოდინება ტყესთან მოპყრობა როგორ უნდა.